გიშე, ქუჩის ბიჭები რო გაინტერესებია. ესენი არიან ქუჩის ბიჭები? კი. ანუ ამათ გონიათ კიდე ბიჭები რო არიან? ქუჩის ბიჭები რატომ ქვიათ? აბა აქედან სახლში რომ მე შეუშვებ. ქუჩის ბიჭები ჯერ შეიკრიბენ, მერე ისევ დაიშალენ, მერე შეიკრიბენ, მერე ისევ დაიშალენ. ახლა დაშლილები არიან. რა ვიცი ამათ შეკრებილების არაფერი ატყობათ. ნაკრებილები თუ არიან. ეს ჯგუფი ბორჯომში შეიქმნა. რა კაი ისტორიას უფუჭებენ ამ ქალაქს? ამათ სიმღერებზე თაობები გაიზარდა. ხედავ ადრე როგორ უჭიდა ხა. მეც ქუჩის ბიჭების სიმღერებზე ვარ გაზრდილი. მერე მოგწონს როგორიც ხარ, ა? ქუჩის ბიჭებმა თავის გამოჩენით ქვეყანაში ფურორი მოახდინეს. ფურორი რა არის იცი? არ ვიცი, მაგრამ ფუზე რო იწყება, კაი რავა იქნება. ონიშე ონიშე იცოდი ქუჩის ბიჭები ფონოგრამაზე რომ მღერიან? მართლა, აბა მიკროფონები რატომ უჭირავ? შენაზე სწორასწორობა რო უნდა შეინარჩუნონ ახლა. ქუჩის ბიჭების კონცერტზე ორი სასწრაფო დგას, ერთი მსმენელებისთვის და მეორე მონაწილეებისათვის. ქუჩის ბიჭები თავიდან სამი იყვნენ, მერე ერთი დაამატეს. რატო? ფულს სამზე ვერ იყოფდნენ და ოთხზე უფრო ადვილიაო. ირაკლის მოფერებით პიკასოს ეძახიან, გურამის გურამიკოს, ზურას ზურიკოს. პატას. პატას არავინ ეფერება. ქუჩის ბიჭებიდან ყველაზე მეტად პატა მიყვარს. რატო კაცო? ვინმეს ხო უნდა უყვარდეს ქუჩის ბიჭების პატა? პატას რა ჭირს? არაფერი მასეთია. ვერ გავიგე რა. ვა, კიდე კაი არ გავიგე. პატა ხაჩიძეს ავტოგრაფების დარიგება არ უყვარს. ყველა ასოს წერა არ იცის. ქუჩის ბიჭებში ერთი პიკასო ყავთ. ხატავს? არა, ვერც ხატავს. ნეტა მათ რატო ეძახიან ირაკლის პიკასოს? არ ვიცი, მაგრამ პიკასო რომ ამის გამო საფლავში ტრიალებს, ეგ ნახდათ ვიცი. გურამ ლომიძე ამერიკაში ცხოვრობდა. ჩამოვიდა თუ არა ბიჭებს იქაური გამოცდილების შესახებ გაუზიარა ინფორმაცია. აქ რო დღეა, იქ ღამეაო. ზურა ხაჩიჯემ კენჭი იყარა. მე არ მაქვს ხმა და სხვებიც მაინც ევიღოვო. ჯგუფ ქუჩის ბიჭების დამფუძნებელი ზურა ხაჩიძეა და დამანგრეველი პატა ხაჩიძე. გუგა, სხვათა შორის ქუჩის ბიჭები ჯერ კიდევ მაშინ მღეროდნენ, სანამ ჩვენ დავიბადებოდით. რა გინდა კაი დროს დავბადებულვათ. ონიშე ქუჩის ბიჭების რომელი სიმღერა გიყვარს? თოვლი მოსულა. მაგ სახესია. მაშინ სახე მყარებია. ხოჭი დღე ამაზე არ იძახდა, უნიჭოები არიანო. არ უთქვია ბიჭო. ვიცი, მაგრამ ჩვენ ვთქვათ ახლა დახოცონ ერთმანეთს შენი ამით. გადაედებ დახოცონ. ზურა, თუ რამე გეჭკინა პატას უთხარი. პატა გურამიკოს ეტყვის, გურამიკო პიკასოს, პიკასო ზურას და ამასობაში ჩვენ წავართ ჭიათურაში. ბრავო. წარმატებები, ძალიან კარგები, ძალიან კარგები. გადარჩი, გადარჩი. ხო, გადარჩი თუ არა კიდე კაცმა არ იცის, მაგრამ ესენი რომ მართლა 30 წლამდე და მერეც აღარ მოვლენ ზუსტად. ჩემი ფეხი აღარ იქნება. მე ზურა უნდა გთხოვ შენს და გადაცემის პროდიუსერსაც, ეს ბიჭები კონცერტებზე ეხა ტურნე გვეწყება საქართველოს გარშემო და გვათხოვეთ. ჩავაწყობ ზურა. გითხარი ცოტა წესი რაღაცები 15. ჩვენზე ხალხი არ მოდის და თქვენზე იქნებ მოვიდეს. არა. ხაშური დავიწყებთ მე მგონი რომ სხვანაირად ვერ გაგისწორდნენ ეხლა და იქ ტურნეში უნდათ გატარო და გაწამონ.